ოსკარზე ნომინირებული მანდარინების შემქმნელი რეჟისორის ზაზა ურუშაძის ახალი ნამუშევრის ქართული პრემიერა 26 ოქტომბერს გამართება. ფილმ აღსარება უკვე მოიარა ტორონტოს საერთაშორისო კინოფესტივალის სულმალეკინ ნამუშევარს ვარშავა უმასპინძლებს. კრიტიკოსთა შეფასებით აღსარებას მანდარინების მსგავსად ოსკარზე ნომინირება ელის. ფილმში მთავარ როლებს დიმიტრი ტატიშვილი, სოფო სებისკვერაძე და იოსებ ქველიძე ასრულებენ. შემიძლია თქვა ამით ასეთ მაღალფარდოვანი ყოველში იქ რაღაც ერთგვარი გამოცდას გადის ეს მოდელი გაივლის არ გაივლის რა მოხდება ამას ვერ მეტყვი და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო სახეები შეგვსახიებებმა კარგად დამაჯერებად თამაშობენ და ვფიქრობ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება ფილმი არის ძალიან ნამდვილი ყოველგვარი ეფექტებისა და ყოველგვარი ფოკუსების გარეშე ყოველგვარი კომპიუტერული გრაფიკისა და ასე შემდეგ გრიმისკი ფაქტობრივად არავის არ მიგეთია ესეთი გრიმი რომ აი გრიმი ასეს ქვია ერთ-ერთი თხოვანს მიგზელებდნენ რომ ზელი თანხმობა და კიდე რა ხო აი ძალიან თუ შეიძლება ეს ტერმინი ეხმარო რომ ნატურალური ფილმია დაგვაგოდეთ ახალი ამბებით რამდენიმე წუთში რეკლამა